გაგიყენო სტატევი.
გამოვედით საქართველოსთვის ჰეპი ენდი დამთავრდება ეს ყველაფერი. კაი ზღაპარი ხო უნდა გქონდეს ერთხელ საქართველოს, რომ ლამაზად დამთავრდეს ყველაფერი და ხალხის სურვილი, უზენაესი სურვილი რაც არის საქართველოში, ისე დამთავრდეს ყველაფერი რა. მოდი მოდიო რომ გეძახონ და სიყვარულით გიკრავდნენ ტაშხო აუცილებლად გამოხვალდა. იმდენივე რაოდენობა როცა გეძახის წადი წადი აღარ გვინდიხარო, რა ძალასაც გამოყავხარ სიყვარულით, იმ ძალასაც უნდა მიხავდე იქით, როცა ეს ადამიანები გეუბნებიან აღარ გვინდიხარ და წადი. ვართ სიყვარულით სავსე, გვაქვს სუფთა ხელები, მინდა გაჩვენოთ და აი ამ ხელები თეთრი ვარდით მოვედი სუფთა გულით და მინდა რომ კონსტიტუციური გზით შეიცვალოს ეს ხელისუფლება. ჯერა რო ყველაფერი კარგად დამთავრდება და აღდგომის წინვალე დღესასწაულზე ჩემი საქართველო გაბრწყინდება. განწყობა არის საოცარი, ამას სიტყვებით ვერ გადმოსცემ, იმიტომ რომ არის უამრავი ზღვა ხალხი და არ ვიცი, აი ვერც ვიხსენებ როდის მინახავს ბოლოს მიტინგებზე დავდივარ, დავდიოდი და ამდენი ხალხი ერთად არ მინახავს და ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. მე ეს არაერთი ინტერვიუში ვთქვი დღესაც გუშინაც, რომ ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. შედეგი ძალიან მალე. ძალიან მალე დადგება შედეგი.